გამარჯობა, მე ლევანი ვარ, ეს ჩემი შემდეგი ვლოგია და დღეს მივდივარ ქადაღებაზე Self მუზეუმში, ამიტომ ბევრი ლაპარაკის გარეშე წავედით. აკრაგი? არ ვიცი სადმა წავიდე. აა, დავა. ქუჩაში ეგრე ვიარო, აი მას Street Fashion. ბაგესალავი, ეს ჩვენ გვაქვს გადაღება, გიხარია. აა, წამო რა უცხო. ძალიან ხარია ტიკას განს. წამო, უცხო გადავიღე. ნა დარწმუნებული ხარ მე უნდა ვილაპარაკო ის სიქსლანი სიქსლანი გამის კოფე რა უნდა იყოს მოკლედ მოვედით როგორც ხედავთ ველოდებით რამდენიმე ადამიანს და დავიწყებთ გადაღებას ნაუ მე ისეთი არაფერი უბრალოდ მინდა და ეს ადგილი მაჩვენებინა რამდენი ლევანია ეხა კამერა დავატრია და ჰაერში. სამი. I heard you never graduated from high school. The food sucked and the kids were awful. I know you wanted me to go to law school. I tied my hair, pierced my nostril. I know I've done this before, but it's a mind eraser. I'm waking up on the floor. Gotta get my night back later. მარა შენთვის თურთული ესე ვიზამნახე, პარა რა ვუ ვუ ჰა აი აქ ჩავჭდები. აუ You really ain't never got a point for a thing. You already made his mind up, boy. Hey, now get your boots, hang your coat. შეგვიძლია ცოტა დავშოთ. ნახაჩი და თვითონ ცურა შემოარაფერე არ იქნება. ხო. მაცა არის. ან აი შეხოთ ამ ნარი უფშაკაშოთ თუ შეიძლება. იაა. კოპკაშოთ ეს პრესტატი დაიქრა რა ვიზუალური. Can I get your boots? Hang your coat. Fuck is wet. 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 Keep on a phone just for pictures. ესეც ელენემ გააკეთა. ალონა ხო შემდეგ მართა ძალიან მომწონდა.
ძალიან შეზრდულა. აი ხარი, კი, აი ხარი ბარბარეს. ეს შეიძლება თქვა, რომ გადავშალოთ და თაში საერთოდ. კაი, მე ვიქნები ეს. კაი გამოდის. მეგობრებო, ჩაგკეტეს და პროფესია შევიცვალე. ვა, ვა, აქ ის თქო საინტერესოა. აი, მოკლედ შემოგვიწევთ. მანდრო დარჩა. ძამე პარამაძილია. ვიც მოგს მან დარჩი ბარბარე გამოვიდეს და მე რემოტრიალდი ბიჭო. ის ხარჯობია. მე დამრჩა ეს ხო. ის განავალ წავსვა და ის. ეგ გაგენი და ხა ჰერენი. ჰე, ნახე. Not a goddess nigga need a king cobra with a hook in it. Hope a lean up. That's what I'm packing. In the hotel. აკადები რა ნიშნავს ეს? ციკა ხალხო მაგრამ ხო. ჩატა რა ჩასალ. You got some money. That's from I bought it. Ბავშვი არ მოიო. მე დავხშე ერთ წამს სად ვიყურო გზაში თქო. ეს ჩვენ მოგვიკითხეს. ეს ყველაფერი ჩემი გადაღებული. ჩო დაონთავრეთ გადაღებამ. კარგად ჩაიარა ყველაფერმა. ძალიან დავიღალეთ ყველა. და წავედით. ესე იგი, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მეორე დღე არის გადაღების ვლოგის, მეორე არა, მესამე დღე არის ლურად, ან გუშინ წინ გადავიღეთ ის, რაც აქამდე ნახეთ. ახლა გავდივარ სტუდიაში და ახლობით 8 საათი არის და ვაპირებ კომენდანტის საათის გამო, რომ იქ გავათენოთ და გადაღებაც იქ მოხდეს, მონტაჟის ყველაფერი ერთხელ გავაკეთოთ და არჩენი რაც საქმე დაგვჭა. ხო, ტაქსი მოვლდება და წავედით რა. შვიდი გამი, აბა. ო მოიცადე. ჰერა, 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 ჰერა. ახი, ეს რა თმა, შენია? კი, ეს შევიჭერე. აი. მიდი. პრივეტ. მაშ. ადარი ხალხი. აა, რა ზიჩ. მოვედი, გარშე სტუდიაში. ფლაჟერს. აქსისტი გამიშო ვიდეოგრაფი და თან გამიტყდა თან ესე ამონა რაღაც პოჩი, მაგრამ რატო გამიტყდა ხლებით ალბათ. ეს ვიდეოგრაფი ვარ. და ის ტაქსაობდა და მეც იგივე არ მინდა რა თქმა უნდა. ხო, ახლა მოვედით რაღაც ყველა ვიკრიბებით ნელ-ნელა და დავიწყებთ უკვე გადაღებას და ბექსტეისას ნახავთ და იმასაც ნახავთ თუ რას ვიღებთ რეალურად და რა გამოდის. წავედით. წინ მთელი ღამე გვაქვს. ნაში ლევ. ხუდი და. კარგი ბიზნესი. სულ ლევა ისაუბრო? ანუ საკვაის და თქვს თუ არა? კი. ბიჭო, რაღაც მომ შეავნე და უკან რა. რაღაც მომ შე. კი, წესით უნდა გამოვიდეს. შო, დავლოგდით და ვიწყებთ. ხე. ა, რა შეგამოსულა? არა, გამოსულა.
თვის როგორ იყო გათაღების პროცესი? ძალიან სასიამოვნო და ძალიან კარგი. და ძალიან რთული თან. მამა. აი ერთი მაგა ყინავს, თორე ყოველდღიურია რა. აი, მართლა კარგი იყო, მიხარია რომ მოვჩითოდეს მე. ესე იგი, დავამთავრეთ გადაღება ყოველფერმა იდეალურად შეიარა, ეხა ვიწყებთ მონტაჟს, გარეთ ვერ გავდივართ, იმიტომ რომ კომენდანტის საათია. რა ვქნათ მეტი? Ну да, монтажёт. Ну, на кадри макс. Можем. А жолам из-за того, что я там был. Значит, вы вообще смогли день день. Ах, бай. Даже локсет гавакете. Ай, жан, жан.